უშედეგოდ დასრულდა დავა იპოთეკით დატვირთული ობიექტის ირგვლივ ფრიდონ ხალვაში 79 ნომერში მდებარე კაფებარში კერძო იპოთეკარის წარმომადგენლები დღეს დილიდან მივიდნენ და ფართიდან ინვენტარის გამოტანა დაიწყეს თუმცა ობიექტის მფლობელმა ქმედების განხორციელებაში ხელი შეუშალა ამ წუთებში მხარეები მოლაპარაკებას აწარმოებენ იპოთეკარის წარმომადგენლები აცხადებენ რომ წლების წინ კაფებარის მესაკუთრეს თანხა ასესხეს თუმცა უკვე 3 წელია მის დაბრუნებას უშედეგოდ ცდილობენ ის გამოც საქმეში ძალოვანების დახმარება დასჭირდათ მათი განმარტებით საჯარო რეესტრის ამონაწერის მიხედვით ობიექტი კერძო იპოთეკარის მანონი ციგუბაძის საკუთრება კაფე საკუთრებაში ვალის გასტუმრების ვადის გადაცილების შემდეგ ავტომატურად გადავიდა იპოთეკარის მეორე წარმომადგენლის განცხადებით კი ობიექტი შეისყიდეს რასაც კაფებარის მეპატრონე უარყოფს და აცხადებს რომ ყიდვა გაყიდვის დოკუმენტი მათ შორის არ გაფორმებულა დავით დიასამიძეს მანონი ციგუბაძის $20,000 მართებს თუმცა როგორც თავად აცხადებს $11,000 პროცენტი უკვე გადახრილი აქვს და ობიექტის ჩამორთმევა მიზანს შეუწონლად მიაჩნია. რა შედეგით დასრულდება მოლაპარაკებების პროცესი მთავარ გამოშვებაში ნახავთ. სამი წელია შეჩემოგებული, შეჩერებული სამი წელი. ვეხვეწები, თანხა მოიტანეთ, გვა არ მოიტანა არასდროს და როდემდე ველოდო მეუღლე მყავს, სულ და მჭირდება წამლის ფულს. მივმართეთ არაერთხელ გამოსახლებას დევაყოფლები დასასა დაკავშირებითა და უარი გაგვიცხადა და ამიტომ მიმართეთ პოლიციას. რა საკუთრები წარმომადგენელი დოკუმენტი მაქვს? არის მანონი ციგუბაძის საკუთრება არისა და მისი წარმომადგენელი ვარ. როგორ არის საკუთრება შეისყიდა? დიახ, დიახ. ყიდვა გაყიდვის ხელშეკრულება. 2003 წლის არ მახსოვს ზუსტი თვედარიცხვი. ჩემ სახელზე გაფორმებული არაფერი არ აქვს მაგეს. არც აუქციონის სახით შესყიდული უბრალოდ იპოთეკარე მე ვახშია 18000 მქონდა სესხი 2000 წაიღენ მომსახურეობის 20000 მქონდა 11000 გადაუხადე პროცენტი როცა რო ვეღარ შოუძლოთ გავხდა ვეღარ ვიხდი პროცენტს ეხლა უნდათ გამოსახლებ ისე გაკეთდა რომ აიღებ და გადაიფორმე რა რა ხერხს მე ვახშესთან ყიდვა გაყიდვის ხელშეკრულება არ გაგიფორმებია მე არაფერი არ გამიფორმებია მაგეთ